overheart. თავი წვეთ. მეორე ნაწილს, რადგან პირველ ნაწილს ვერ მოუსწარი და ვერ მოვიდით რეგულატორი გასტარტე. Და ნახოთ, აბა რა იქნება. Როგორი სანახაობა იქნება. დავაკვირდეთ, ვინ მოიქნება, ვინ უფრო მეტ kills გააკეთებს. Და ასე შემდეგ. ნახოთ, ნახოთ. Zogan gamona kisi albat. Zogan 4 katsia, zogan 3 katsia, zogan 1-ia. Nakhot, chvenebi koni dges tsesit artamashoben, radgan qvelani aranian. Rogori tamashi ikneba davakvirdit. Esit kargi tamashi unda ikot sami. Ganancilebo nakhot ra rogori ikneba, robins ara daisheba. No problem inside, inside. Ეს კარგი თამაში წავალოთენ, ბევრნი არიან და უფრო მეტ ქილებსაც შემოფავაზებენ ბიჭები. ნახოთ, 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 ნახოთ. ის თანამ ჩაფრინდები ვერ მაქამდე ხმა არ ისმის რატომღაც. Site, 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 site. Где я к себе видит? Китач. Китмиш, я даю тебе дарим. Мы еще და ფაითი გვინდა. რა? უყუროთ მოთამაშეებს რა. მაგეთ წესით. როგორც ჩანს, აქ გააჩვენე მოთამაშე ერთ-ერთი. ის ვიჩები მძრავენ ილუთებიდან. მაგეთ ერთი მოთამაშე უკვე. Knife-ით როგორც ჩანს აიჩეხავს, ხოლმე რა ვთქვათ. Და ნახოთ, როგორ გამეთარდება მომენტები. სამოვლენები. გამოიწეროთ მეგობრებო არხი. Და ლაიქეთ ვიდეო. აი, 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 წესით რა შევენ, წესით. ნახოთ, როგორ ასისამენ. მანამდე სხვაგანაც შევხვდი.
Negative gamblers, estimotamashi, come out, she is that archam hollow dirty. Nahota craft. Oh, what's the matter? Shweni at the position of Giros. Squipped and shitter a bit. Ნახოთ ეს რას შვილი მოგეთ იმის მოთამაშე მე იმუსა წესით მოხვდება თავში თუ ყურადღებით არ იქნება თუ ყურადღებით არ იქნება აქ ისე ორი მოთამაშეა დარჩენილი მემბე როც მათთან ახლოს არის ძალიან ახლოს არის. ნახოთ რა უნდა. მინუის გადაადგება და ასე შემდეგ. დავაკვირდით მემბეროს. არა. მისტერ ბებო, მემბერო კი არა, მებოდიში მისტერ ბებო. აი ნახოთ მისტერ ბებო რას მოიმოქმედებს. გონი ხედავს ხალს, მაგრამ ძალიან ცუდი პოზიციაა. აქ ჩასა კუზად და მათ საყურებლად ნუ თუ ისინი ვერ ხედავენ მაგრამ როგორც ჩანს ბუკი ჩანდა აინახა უშო ვიდეოზე და აფიშ ჩაითვალა ეს ხედიც მეგობრებთან რა ხდება აბა გადავიდეთ უყუროთ ცუდი სიტუაციაც არ არის. მშვენიერი კილები ვიხილეთ, მშვენიერი. მოკლედ, მეოთხე თიმი არის ძალიან შუაში. გვერდებზე. ორი თიმი. მეთორმეტე თიმს მშვენიერი პოზიცია უჭირავს. მაგრამ ესვრის, 21 თიმი მაინც ესვრის. 21 თიმი ესვრის და 1 ნოკი. 1 ნოკი ყავთ. აბა ცოტა გავაქტიურდეთ, ცოტა მეორე. შვენიერი შეჭება მოხდება, მგონი აქეთ. ესეთ. მოხდება რა. აი. ეხლა ვიხილავ წესიერ შეჯახებას, წესით. Ну гаупикавин ერთმანეთს, შვენიერი იქნება. აი. აი ნახოთ, აბა რა მოხდება, ნახოთ. აუ, არა გვერდი, მაგრამ ჩამოვიდა, ჩამოხტა. მგონი დააფიქსირა მოთამაშე. მოდი შევხედოთ 22 თიმის მოთამაშეს. ინფორმაცია. როგორც ჩანს, კარგი ინფორმაცია. ჯერ არ არის დაინახა და თავის თავად ერთი ნოკი. მოკლე იყო, მაგრამ ვერ მოასწრო ფინიში. ეგრევე ფინიში. ესეთ ეგრე არ უნდა ხდებოდეს. დათო ბებიაშვილი. გაუმარჯოს დავითი. დავით როგორ ახარ? ნახოთ რა მოხდება. მე 14 თიმი ძალიან სიტუაციაშია.
აქ რა ხდება მეგობრებო, აქეთ რა ხდება ესე იგი. Როგორც ჩანს, აქ არავინ არ ყავთ იმენი. Აქ მიდის კარგი ფაიტი, კარგი ფაიტი მიდის აქ ხოლმე. Რადგან სამი თიმი ძალიან ახლოს ერთმანეთთან, ისევ ამბიჭებთან გადავიდეთ. Ნახოთ. Რა ბედი ეწევა. Ეს 14 თიმს და როგორც ჩანს დაინოკა, მეორე დაინოკა და საბოლოო ჯამში დაფინიშდნენ. 22 თიმმა სრულიად გაიტანა. Სრულიად სავსებით, მარტივად, ძალიან მარტივად. Ნახოთ, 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 ნახოთ რა მოხდება. აი, აქეთ, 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 აქეთ უკვე სახიფათოა. ძალიან ბევრნი მოგროვდნენ, უკვე ძალიან ბევრნი. ნახოთ. დროფი ეულად დევს თავისთვის, მარტო ხელს არ უშლის არავის. Europin unique melos albat artshilia card boosti aqs magram ki aqs erti first aid kit aqs rogors chans da ari hileba albat danokozelodeba ro sheinakhos magram jobs dai hilos vidre eri gaurtfuldes da nakhoteba nakhoda krafteba ოპ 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 მე მოსახედავს რომ ანკანით მოდის ერთი მოთამაშე ალბათ თუ ამოიწია ეგრევე გაუცხრილავს მარჯვენა მხარესაც თავი წამოუყვი ყველას ხედავს მე იმუსა თითქმის და მასდეც აქ ინფო გონი რადგან ძალიან ხშირად უყურებენ ერთმანეთს ძალიან თითქმის აშორდებიან ერთმანეთს აპიკავს ჩავა აპიკავს ჩავა თულია აქეთ ეს ბიჭებიც ისე უყურებენ. დაიცრა მანქანი, მაგრამ დახოდება მანქანი და არაშავენ თუ ყველა პარკინგებს და აუპიკოს. სად არის ფაითები, ფაითები, ფაითები. ეს ბიჭები ძალიან პასიურობენ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ახლოს აერთიანებთან 1 2 3 და 4 თიმი. 4 თიმი არის ერთმანეთთან ახლოს. რამდენჯერ შევხედე, ოპა, 1 ნოკა, 1 დაინოკა. თავისთავად აქ მეორეც მიყვა. მეორეც მიყვა მშვენიერი. აი აქ მეიდი, აი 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 აი, რასაც ველოდი, მაგრამ გადარჩა. ორივე გადარჩა. მანდ ნეიდი შეეგდო მოლოტოვი ნორმალურად. ძალიან ისი იქნებოდა. ისევ დაინოკა ჩვენი ჯიგარი. ისე ეგნეირი დროული ყოფილიყო, ორივე აიწეოდა. ნახოთ, ალბათ თუ დარაშავენ, თუ დარაშავენ, ნახოთ, შევხედოთ. მოლოტოვი დაი გაუგდეს, მაგრამ სამოძრაო ადგილი მაინც აღიჭებს. როგორც ჩანს. ან ლოუ ყავთ ერთი. მოკლედ ძალიან ალფაში მოექცა. მე 4 თიმი. ასე 21-ით ესვრის. მე 10-ით და მე 13-ით. ერთმანეთს ესვრიან ძალიან, მაგრამ ძალიან. თან ზონაში ძალიან შესაძლებელი. დამატებული ძენი. გაიხარე, გაიხარე, მეგობრებო, გაიხარე. აი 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 დაშვიხლავ ერთი ნოკი ჩვენი ერთი ნოკი მეორე მეორე იმედი მეორე არა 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 ვიცი არა მეორეც ჩვენი ბრად მეოთხე თიმი ჩვენი ბრად აი და დამრა შველები ესე რომ თქვით მე ერთი თიმი დაშვება ეთები ისე თავის გემოს. სამერთებიც. ეხა ისევიან რომ შევიდნენ ზონაში. სამერთ ზონაში შესვლის დროს იმედია იქნება კარგი ფაინი.
გამოდიება negative gamblers უყუროთ. ახლოს იქნებიან ესენც მალე ერთმანეთთან ეს ბიჭები. Და სამწუხაროდ რომ ამ ხელამაფში ფეხით დადიან, ძალიან სამწუხარო, ძალიან. ესეც დაუპიკავს მარჯვენა მხრიდან. Srola მარჯვენა მხრიდან გაიგეს კიდევ კარგი. Კიდევ კარგი. Apa akit rakhte bam bije. Seriously, okay. Neidi. Itmis da magram. Negative gender is negative ya to kuy. Negative ya. Ciao bro. Chance, Lord chance. Da chance Neid zalien rada ucha. Yani. Როგორც ჩანს მისიანი გაიქცა მართლა გაიქცა და შოტგანით ნახოთ შოტგანით რა სისტემს ნახოთ აქედან ნეგატივ გემბლერი უყურებს პოზიციას არ იცვლის ამ ბიჭებს უყურებს იქილება იქილება და ვაიმე ვაიმე ერთი მისიანი დახმარებოდა ამ ხელს ალბათ შემოატრიალებდნენ მაგრამ მისიანი დაადგება ხა negative gamblers თავზე და წესით გააქროს ორივე ეს ნახოთ ნახოთ რა მოხდება აქეთ ისევ იმავე პოზიციები აქვთ ისევ იმავე პოზიციები. არ დავიშალოთ მეორებო, არ დავიშალოთ. ყველაფერი რიგზეა. ყველაფერი რიგზეა. ოპ, ერთი ნოკი აქ, მაგრამ წამოდგა ჯიგარი. ჯიგარი წამოდგა, წამოდგა, მაგრამ უშველიან რო. Fight. ჯიგრები შემოსასვლელები არიან ზონაში. ძალიან ცუდი პერიოდი მოუწიათ, რადგან ფეხით არიან და ბაგი ნახეს. აშკარად მიასწრებენ ეს ძმები რასაკეთებენ. ვიჩინური მანქანით მოდასაუბრებენ. Lord Sorella and we never meet the team is almost close rush each khami amoyrgos etqova. Aba nakhot negativebi rashrebian. Lordastan zaan akhos arian, zalian akhos. Nakhot rogor ganitandeba molenebi. ნახოთ, ნახოთ, ნახოთ რა მოხდება. ნეიდი, ნეიდი, ნეიდი. ნეიდი, ნეიდი. სამწუხაროდ ვერაფერი. სამწუხაროდ. ფუფ, ნეიდი, ფუფ. ვერცეთ მოთამაშემ ვერ შეაგო ნეიდი. ეს ძალიან ცუდი იყო. კარგი ნამდვილად არ იყო. ოპ, ოპ, ოპ. ალკასია. ლორდა ალკასია. ორდა ალფაშია მაგრამ წინ სახლში ყავთ ხალხი წინ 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 ნახოთ რა მოხდება ნახოთ ნახოთ რა მოხდება ბევრი დაინოკება აქ სონი მიცემს სონი მიცემს ეს ბიჭები ხარჯავენ და ხარჯავენ ნეიდებს მაგრამ გუდიშილა ჩემი ფეხები ვერაფერს ვერ აკეთებენ ერთს ერთმა ვერ შეაგდო ნორმალური ნეიდი 5 თუ 4 ნეიდი მაინც ისროლენ
დაუმთავრდათ ბიჭებს ნეიდები და 22 ტიმს ვერ დააკლეს ვერაფერი. ზურა ვერ გაუკეთეს, საქეთ ერთი მოთამაშე დაინოკა. გობაძე. გობაძე? ხედავს. ნელიც იყო, მაგრამ უნდა დანოკო. თავისთავად, ინჯიზეც გაუშვებს აშკარა. უეჭველი, რა თქმა უნდა. და ზევით ნოგზე ვინც არის, მაგასაც დიდი ალბათობით მია ფინიშებს. სანამ აბატასთან ჩავა. მაგრამ მიდის როგორც ჩანს მანქანასთან. ნუ არც იყო გამორიცხული. აქეთ რა ხდება? ცუდი სიტუაცია, ძალიან ცუდი სიტუაცია. ჩინური მანქანები. ოღონდ ზარიარა ჩინური მანქანები. ო ზონა. ზონაში არის მხოლოდ ერთი კაცი. ოპ ოპ ოპ, ეს არ გაილუთოს ახლა. აი ამას დააკვირდით. Unique Melos Player-ი. დასაკეთებდა. დროთან ამას კარგად უყურეთ. ნახოთ იარაღი ხო არ აგდია? არა, რა თქმა უნდა არა. ჩვენიერი ძალიან კარგი. ძალიან კარგი. სორელა ისე ვიქარის. ერთი კაცი აქ დაინოკა. ოპ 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 ოპ. სროლები და სროლები. ერთი ნოკი. მეოთხე ტიმი ზევიდან უტევს. აი ლოდას. აქცევა მოუშველა. შემოინახა თავი. ნეგატივები შევიდნენ. ამასობაში მაგრამ რანაირად აზრზე არ ვარ როგორ და რანაირად შევიდნენ. იმიტომ რომ აი აქ ეს ბიჭები ძალიან კარგად არიან. აბატა მხოლოდ მარტო დარჩა და ეხობა დაუფინიშეს ეგ მოთამაშეც. და ბიჭები კარგად ჩანს ყველა. ვანთავზე რო გადართოს, ჩემი აზრით იდეალურია. აქ სპრეი არ უშვილის, მხოლოდ ვანთაფი. ნეგატივ გემბლერიც გამოითიშა ჯიგრები. იმდენი მოლოტოვი და ნეიდი დახარჩეს. ისე უაზროდ რომ არც მიყვრს. ლორდა არ ნებდება საერთოდ. მაგრამ ეხა რო ზონაში მოუწევს შესვლა. ძალიანაც გული ეთკინება. რაი. ოპო. მაგრამ გადარჩა. ხალო და ვერ გადარჩა. ხაროდ. აი ესეც ასე. ბიჭები უცხოა. ოი. დაალაგა. 7-9. Так. Смоукес кашлис гадава. Ауцилебат гада. Ой. Ундат ротабатас гаузмон. Маграм, агита. Мег клан чамодис. Чамодис. Нахот сад чава, როგორ чава. Сами каци дат чава. Бичები ზონაში მოგდნენ ისინი, ხობა აშკარად. იცის რომ ზევით კაც იყოს. მაგრამ მაინც გარბის და ცუდად გარბის, თან ძალიან ცუდად. ოპ. აქვია ჩვენი მეგობარი. აქ მეორე მეგობარი. ოპ. აქ სერიოზული ჯახი ატყდება. სამკაც შორის. კი, შენ გენაცვალე. აი მე რო თქვი, გაილუთა მეთქი.
სენსურის გამო თიმის სახელს არ ვიყო 19 თიმია ტაბატა აწერია მაგან გაისროლა მგონი თავიდან სტრიმზე ჩანს აუცილებლად ჩანს სტრიმზე უბრალოდ გადავახვიოთ და ისე რა ზერელად არ დავადოთ არავის ბანი სტრიმზე გადავახვიოთ და აუცილებლად გამოშვება ჩემს აუცილებლად რომელიც ამ მერი მართლა გაისროლა კი მაგას სანამ ახალი დაიწყება მე თვითონ გადავახო რადგან ვაკვირდებოდი ერთ ეკავო კი სტრიმზე ჩანს გამოჩნდება აუცილებლად სტრიმზე მადლობა ყველას ყურებისთვის და ლაიქით მეგობრებო არხი არხი მეთქი ვიდეო და გამოიწერეთ არხი ახტება აბარა ახტება ჩუბად არის სამი თამაში აი მე გეტყვით ახლა ტელეფონით გადავახდი და მე გეტყვით ამერი რომელს ეკავა ამერი ეკავა მოიცადეთ მოიცადეთ აი ამ ჯიგარს ვისაც ვაკვირდები. არ ამერიოს თავარია, არ ამერიოს. ერთი წამით, ერთი წამით. კარგად მოგახედავ. ნახოთ, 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 ნახოთ. აი ამ მეგობარს ეკავა ამერი. აი 21 თიმს, აუთ თიმს ეკავა ამერი ძმა. ეხა სტრიმზე ვუყურებ და წესით უნდა გავუნოდეთ ამათ ქულები. რადგან სტრიმი გადააფრით და ნახავთ რომ ამერი. და შემდეგ გადასვლის ლადი უძი შემოწმა მაგრამ ყოჩა ამერი ეკავა ამათ აი და სტრიმზეც გადაგიხვით ახლა რომ მე რაღაც უთანხმოება არ იქნეს აი ესეც შედეგები ესეც შედეგები მეგობრებო და სტრიმს გადავახო აუცილებლად. შვენიერი თამაში იყო, დაძაბული ბრძოლები იყო. აი ხელოთ ახლა სტრიმზე მეტი წამით. და რეზოლუცია იქნება ძალიან ცუდი. მაგრამ ამ ჯიგარს ვისაც ვაკვირდები. აქ დავუმატ მას. აი ამერი, ამერი, ამერი მისუჭირო შეხედეთ. ო სადარის, სადარის. აი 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 ამერი აუტ კლანშია, აუტ კლანი. აი ამერი უჭიროს ხელს და ეს ბიჭი შემოჩა ბოლომდე. მოდი სანამ შემდეგი დაიწყება, მაქონდა მუსიკა ჩაგდოთ. და მე შემოგიერთული ვიდეო.
can see that you were right there waiting. And I was sinking down and out of reach. I'm not a heart worth saving. But you won't let it be, let it be. When you say that we were coming around, and you won't let it be, let it be. Oh, I can still remember the scene. And we were dancing on a memory. I don't wanna love you no more. And I don't know if you were everything, but please don't take me out of your heart. It's that kind of love we couldn't keep.
დაუბრუნდით მეგობრებო, დაუბრუნდით სახლში. ნახოთ, რომ თუ გაიშვებინა ამ მაპში მოიგო. იმედი არა მეუდება იგივე შემთხვევაში. Да, потом мы там сидим. Да. Это варяуще. Рагац икдеба. А хоть райкнеба, райкнеба. Оу, шит, буткемши икнеба. Ой, ябебе. Ой, хоть мой хоть попутакнем. ჩასტება. ოპ, მიხო ხავს. დაჭრელი ჯიგარი. ნება რა მოუწევს. ეს არ აცდებოდა ჩემო ძმაო. ეს არ აცდებოდა ჯიგარო. ეს ჩემს მოთამაშეებმა იმენა რაშეს და წააგეს თანაბრად. აკეთებს ნაბო. ერთი ვაფს სკალში ბანაობს. სკალში ჩხუმფალს. სალამი მეგობარო. გადავიციოს. გადავიციოთ რა ხდება ნოკის გაცოცხლება ესი წავიდა ფაით მეგობრებო ფაით და დავიცი არ გაჩერდეთ შეუჩერებელი ბრძოლა მინდა ეხლა დავით ოპ ახლოს ხავს მოვიდა აბა შენიც აბა ეგრევე ნოკი ვიდა ეგრევე ოპ ფინიში რამ კლასიკი არშველის პარაფერი მეოცე რომელმა გაანეკრავა ხალხი აქეთ ნახოთ ოპ მოსპეს ჩვენ ძმა და მეგობარი ოპ სამლეს გარეთ ცოტა არ იყოს რთულია ბრძოლა მაგრამ უკნიდან რო ბიჭები ადგებიან მაგას მაგ ფაქტს რა ვუყურებ ოპ ვაგან რა ხდება ერთი შევეხედოთ აქეთ ბიჭები ისევ აქეთ ის ბალავს აქეთ სერიოზული ფაითები მეთრომეტე ძუძუდან საქმედა ეგრევე ბაშკაში მოხვდა ძმას ეგრევე დაუნდობლად აქ ერთი უნდა წამოვაგინო აუცილებლად წამოვაგინო ფაიტი იქნება დატაკება აი ყურეთ იხილავთ ეხა შვენიერ მომენტს ოხში მეთვანეს ბიჭებო არ ეხმარება ეს ბოლომდე ფინიშო ეს დავიდა კაცო დაარჩა ისეც ნეიდი ჩახუტება უნდა ჩახუტება
Hop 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 hop. Daira sha daira sha daira sha chigrebi daira sha da. Ee rada teni. Ah ikneba rats ikneba. Meimus. Shemtkhovit. Magrad khomar. Var daira shi shemtkhovit. Captain. Push. Only push. I'm going to go to the next one. Oh, I'm going to go to the next one. I'm going to go to the next one.
მოლოტოვი კარებთან მიუვიდე რომ არ გაბიგო შენიანი იქით კარებთან ინგრეც მე მოსადარი აბა ეს ბიჭები ჩვენიერი მოლი მარა აგირაში შემოძა BBS Oh, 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 oh. Shit. Should we make the number? Oh, nadre vina soli, what's your mouth now? Unda moigo, out, celebrate moigo. Goli are that special shenanigans. Ez bizi zadari. Iseu sina. Kati dacha. Lego. Bicho. Ats seriously fastie da. Hop. Zewit. Kan mohta. Nice. Perfect shot. Tane titanoga. Atrakseba. აქ მოვაკვდავის წაღენება მოხდა? სახოსიმო შენიერი ისე ვიგივე თემა ზევით ორი კაცი ჰაიზე და ქვევით Lord Nixon, some of the treatment. Nahot, negative gambler is tied ram. Boot can be ignored, but Arky Jacking, I'm a kid. Fight, it's a map of fight. მოკლედ ჰაის ბიჭები ნიქსონას იმდენად ვერ უშვებიან ვერაფერს რომ არც კი ურაშავენ და დადგა ის მომენტი დარაშვის ჩამოვიდა ჯიგარი ელოდებიან შოტგნით ინფო არის ისე უკან გამრავლება ხდება ოუ შიტ ახლა სახლობდე ხამის ის ახვალ მოვდებ ახვალ მაინც მოვდებ ძალიან დაიერაშე ჩვენი მეგობარი ძალიან შოტგნით იჯიც ოპ მოხდა აშკარა ხდება ვიჩვენი ხდება ერთი მოკალი და შენი ჩვენი ერა Nice, Nixon, nice. Which of you has Rubian? How about me, Diano Nixon again at Gossimon? I can't die drunk with Levis. Nahot, Ramos, Pepa. With Levy, what have Nixon has invoked? Nixon has a. მაგრამ ნეგატივის ინფო თვითონ ნეგატივსაც არა აქვს ისედადიან ოპა გვერდიდან ფაი უკემპიდან ორგაზმა ოკიჩა სხვას კი არა თავისთან გვეშოლის დარბის დარჩა იზი მხოლოდ ერთი ნახოთ სანამდე გასტანს თამაში ბუკიჩა უნდა იყოს შკუმად ესეთ რადგან ნიქსონას ადგება და ნიქსონას თუ ინფო მიცა ბუკიჩა წააქებს დიდი ალბათობით აი დაჟე ბუკიჩა
უიკავს კიდეც. უკიჩას ზონა აქვს უკან იდეალური. მაგრამ ზონამდე წესით დავორჩით ეს თამაში. აუცილებლად. ლუქსონა გარეთაც გამოვიდა უკვე. ყველა ზონისკენ დაიძრა და ლუკიჩას იქსონა მიზდევს უკან. ნახოთ აბა რა მოხდება. ოი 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 ლუკიჩ იხილება. თუ ნეიდი არ ჩაუგდო. იხილება. მაგრამ ამორს არ შველის. ძალიან გაანადგურებენ ბიჭები. ძალიან. მოსკოპენ, თითქმის მოსკოპენ. დაიხილა უკვე. შოტგანით თავს გაუბობს აშკარად. ძალიან ჯერამი. მიდრო. ჩვენი ეს ვიკი და ესეც არის. რა თქმა უნდა. მაგრამ ლუკიჩა ამას ფონია წააგებს და კაიც ნესები. გაიცნე რა ჩვენი რეპოზიცია წააგებს გამოა ეს როლე. ეს ხელი თუ ლუკიჩა მოიგო. ბრავო ლუკიჩას, მაგრამ ნიკა დაუშვებს. იდი ალბათობით. ძალიან ცუდი ინფორმ. ნიქსონას. ოდიში ლუკიჩა კი არა, ნიქსონ ავტომობილის ხელი და ნიკა დაუშვებს. ნაის. ნიკა მოიგო 5 კილი. negative gamblers აქ 4 ქულა 5 ერთით ა 6 ერთით რა გაკეთე ნახოთ აბა შემდეგის ქულები not bad წესით ამით თავდება მგონი გავარკვევდა შემოგიერთდებით ახლა ჩავწოთ როგორც ჩანს ერთ-ერთი გამიწადეს. აი, თამაშის იდეაში არ იყო ეგო რა. წესით ნებისმიერი იარაღით უნდა თამაშობდეთ თუ. ხოლო დაიხოთ. აი. Match. Let's go. ეგარი Cover me. Blue Cover me. So that I'll be
პოპები სპიკები და რაღაცები ხო? ვერა და ვერ დავამო კამერა. აი მე პირველი ვერ ამო, აი ეგრევე თავში. ძალიან ცუდი. Ни врадаме с висец бич. Cover me. Да не ле лови хили грал. Reloading. Кай ме вер му вас ади. Over and the blue team in the lead. Reloading. Ionis trollas bonier. Cover me. Reloading. Aime.
სახტომა ხო ვერ მოვიშლი Afghani da. Tamam, şey abi.